გადაცემა შუადღის პარტნიორია რესტორანი სანრემო. გადაცემის მხარდამჭერია რესტორანი საზანდარ. მისამართი გორგილაძის 78 ან დემეტრე თავდადებულის 83-ა. აგრეთვე ეწვიეთ საზანდარს კვარიეთში, ქობულეთში და ურეკში. მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო, ეთერშია შუადღე ერთულოვნებაზე და ალბათ შეამჩნიეთ, რომ ჩვენ არ ვიმყოფებით თბილისში და არც სტუდიაში ვიმყოფებით. რა თქმა უნდა, ირაკლი, ნაცნობ დროს, თუმცა განსხვავებული ადგილიდან. როგორც პარასკევს დავაანონსეთ მე და ირაკლი, გადაცემა შუადღე ერთულოვნებაზე შემოქმედები ჯგუფთან ერთად წმისპირა ქალაქ ბათუმში იმყოფება და სწორედ ბათუმიდან და მინდა გითხრა ირაკლი, არაჩვეულებრივი პეიზაჟი გამშვენებს უკან. რა თქმა უნდა, მოგესალმებით. რა თქმა უნდა, არაჩვეულებრივ ადამიანებს შეხვდებიან ჩვენი მაყურებლები და ჩვენი გადაცემა როგორც ყოველთვის თბილისიდან იყო საინტერესო და ბათუმიდან გაორმაგებული ყურადღებით შეუდექით ჩვენი გადაცემების მომზადებას. რა თქმა უნდა, ირაკლი, ძალიან ბევრ საინტერესო სტუმარს შევხვდებით ამ დღეების განმავლობაში, სანამ ჩვენ აჭარაში ვიქნებით. ორი სტუმარი უკვე მოდის და ჩამოგვერდება რამდენიმე წუთში ძირფასო ტელემაყურებლებო. როგორც ყოველთვის, ჩვენი შუადღე არის მრავალფეროვანი თემებით დატვირთული. დატვირთული ხვდებით ძალიან ბევრ საინტერესო ადამიანებს და საუბრობთ იმ აქტუალურ თემებზე, რომლებიც ჩვენს ერთგულ ტელემაყურებელს აინტერესებს. ამ შემთხვევაში ჩვენი აქცენტი გაკეთებული იქნება აჭარაზე, ასე რომ წინ ძალიან საინტერესო და შინაარსიანი თემებით დატვირთული პროგრამა გველის. რა თქმა უნდა, შეხვდებით ადამიანებს, რომლებსაც იცნობთ, შესაძლებელია რომ არ იცნობთ და ჩვენი გადაცემების მეშვეობით გაიცნობთ, დამერწმუნეთ ძალიან საინტერესო გადაცემა და გადაცემები გველის წინ. აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, ირაკლი, რომ ჩვენი მხარდამჭერი არის რესტორანი სანრემო, რომელმაც დაგვითმო ესეთი არაჩვეულებრივი ადგილი, საიდანაც სწორედ რესტორან სანრემოში ვიმყოფებით ახლა ჩვენ. დიდი მადლობა მათ ხელმძღვანელობას ამ ესეთი მეგობრული ჟესტისთვის. კი ბატონო. ახლა კი გადავიდეთ უკვე ჩვენი გადაცემის პირველ თემასთან დაკავშირებით, ძალიან საინტერესო თემაზე ვისაუბრებთ. ჩვენი სტუმარი ბათუმის წმინდა ეკატერინეს სახელობის ტაძრის წინამძღვარი, ბათუმის წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის სასულიერო გიმნაზიის რექტორი, ბათუმის იოანე ღვთისმეტყველის სასულიერო სემინარიის ნეობრივი ღვთისმეტყველების ლექტორი დეკანოზი შიო პაიჭაძე. მოგესალმებით, დაგლოცეთ მამალო. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დიდი მადლობა მეუფე დიმიტრის. სწორედ მეუფე ზღვასაკუთრებით მომძანდით ჩვენთან და ძალიან გვიხარია რომ ხართ და ვიზიარებთ ჩვენს სიყვარულს. რა თქმა უნდა, მეც დიდი მადლობა უნდა უთხრა მამაოს, იმიტომ რომ ვიცით რომ საკმაოდ დიდი ეპარქია, ძალიან ბევრი საქმე გაქვთ, ძალიან ბევრი დაწესებულებები არსებობს მეს ეპარქიაში მამაო და პირველი კითხვა სწორედ მინდა რომ ეს დაგისვათ დაწესებულებების შესახებ ვისაუბროთ. რამდენი დაწესებულებები? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მოგესალმებით, რომ ბათუმისა და ლაზეთის ეპარქია არის არ არის ასე თქო ძალიან დიდი ეპარქია, მაგრამ მეუფე დიმიტრის ლოცვაკურთხევით ჯერ კიდევ ის სასულიერო პირი მღვდელმსახური იყო, თუმცა დაიწყო ზრუნვა სწორედ ეპარქიაზე, რათა ჩამოყალიბებული იყო საგანმანათლებლო დაწესებულებები და ცენტრი საგანმანათლებლო. ამიტომ ჩვენთან ეპარქიაში არის 13 დიდი დაწესებულება, საგანმანათლებლო დაწესებულება, ხოლო ერთი არის მოხუცებულთა, წმინდა ეკატერინეს სახელობის მოხუცებულთა და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა სახლი. ეხლა შენ რადგან ვახსენებ მოხუცებულთა სახლი, ამასთან დაკავშირებითაც კითხავთ მამაო, საინტერესოა როგორ ფუნქციონირებს, რა ხდება და რამდენი ადამიანი არის ამ. როგორ ცხოვრობენ ეს ადამიანები? მე 8 წელი ვიყავი ხელმძღვანელი მოხუცებულთა სახლის და ძალიან ესე თქვა თბილი და ესე თქვა ახლო შეხება მაქვს მოხუცებთან, მათ ფაქის ბუნებასთან. მინდა გითხრათ რომ აი ერთ-ერთი დიდი მოხუცებულთა სახლია ბათუმის წმინდა ეკატერინეს სახელობის მოხუცებულთა სახლი. მინდა გითხრათ რომ საქართველოს სამოციქულო ეკლესიას ერთ-ერთი მოხუცებულთა სახლი აქვს და ისიც არის აჭარაში. 116 მოხუცებული ცხოვრობს დღეს მოხუცებულთა სახლში და უპირველეს ყოვლისა როცა დაამნიშნეს მე უფრო როცა დაამნიშნა მოხუცებულთა სახლის ხელმძღვანელად, პირველი რიგში პირველი პრიორიტეტი ჩემთვის იყო რომ მოხუცებს მისცემოდა ფუნქცია. ანუ გარკვეულწილად ფუნქციო დარჩენილი ადამიანი და განსაკუთრებით მოხუცებული თავისთავად ზის და ელოდებას ეგრილს. ანუ იმყოფება სტრესულ გარემოში. ამიტომ შევქმნით სახელოსნო, სადაც დღეს უკვე განსაკუთრებით ისეთი მოხუცები არიან იქეთ ამოყრილი, რომელიც არიან თანდაყოლილი ცერებრული დამბლით. და ძირითადში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე მოხუცები დიახ, მაგრამ აი იმდენად დიდი წარმატება აქვთ მათ. ჩვენ სახელოსნოში კეთდება
მუშაობენ გობელენზე, ბატიკაზე, თიხაზე. ანუ ხელსაქმეთ არის. დიახ, ხარგავენ. ნუ ეს არის რაღაცა ძალიან ბევრი გამოფენა გაყიდვენ მოვაწყეთ, საქველ მოყვეთ, შეიძლება ვთქვა. და ვფიქრო და ასევე ჩამოყალიბდა კიდე ანსამბლის საქმეება, რომელიც ესე რა ძალიან ცნობადი გახდა და შეიძლება თამამად ითქვას, რომ მოქცებოდა სახს მიეცა გარკვეული ფუნქცია. ანუ ესენი საზოგადოებასთან ინტეგრირდება. მამო, ასევე აუცილებელია და უნდა აღნიშნოთ აუცილებლად ზუნელობა მოკლებული ბავშვების სახლი, რომელიც საკმაოდ წარმატებით მუშაობს თქვენს ეპარქიაში. სულიერ მოძღვარი ვიყავი. მე ვიყავი. დიახ, 7 წელი ვიყავი სულიერ მოძღვარი გიმნაზია პანსიონის. ანუ შეიძლება ითქვას, რომ დღეს თანამედროვე მსოფლიო სწორედ იმისთვის რომ გაუქმდეს დიდი ინსტიტუციები, ანუ ბავშვთა სახლები. იუნისეფი ამას სათავეში უდგას და საქართველოში ყველა აბსოლუტურად დიდი ინსტიტუცია გაუქმდა. ანუ გაუქმდა როგორ გაკეთდა მცირე ზომის ბავშვთა სახლები. და შემდგომ უკვე დაიწყო გაშვილების პროგრამა და შეიძლება ითქვას, რომ ეს ამან საქართველოში აი ამ ეტაპზე ასე ჩანს, რომ ვერ გაამართლა, იმიტომ რომ ოჯახი, რომელიც სას შვილა დახავს ბავშვი, ესეთოთ ბოლომდე შესწავლელი არ არის. მათი ფსიქოემოციური მდგომარეობა და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენი გიმნაზია პანსიონი საკმაოდ დიდი დაწესებულება, სადაც 120 ბავშვი არის დღეს დაწყებული ჩვილებიდან. ამთავრებული უკვე მე-12 კლასის კლასამდე უკვე ბავშვები იქ არიან, იმიტომ რომ იქ არის ასევე გიმნაზიაც, სკოლა. და მინდა გითხრათ, რომ გარემო ბავშვებისთვის არის ძალიან ესე თქვა ადაპტირებული გარემოა. ადაპტირებულ გარემოში გულისხმობა ის, რომ ბავშვებს აქვს გარკვეული ესე თქვა საშუალება იმისა, რომ მიიღონ განათლება. როგორც სულიერი განათლება, ასევე ინტელექტუალური. ძალიან ბევრი ბავშვი სწავლობს დღეს უცხოეთში ჩვენი გიმნაზია პანსიონიდან და ძალიან ბევრმა ესე თქვა შეიძლება ითქვას წარმატებასაც მიაღწია და მინდა აღვნიშნო, რომ განსაკუთრებულად ნიჭიერები არიან გიმნაზია პანსიონში ცხოვრები ბავშვები. მოგიხსენებათ, რომ მართლაც ეს მიდგომა, რომ დიდი ინსტიტუციები არ უნდა არსებობდეს, სწორია, მაგრამ არის მეორე კითხვა, შეიძლება დავსვათ აქ, სადმე წავიყოლოთ ბავშვები? და თუ წარმატებულია მაშინ ესე თქვა გიმნაზია პანსიონი, მას არ შეიძლება რომ შევეხოთ. იმიტომ რომ შეიძლება ითქვას, ძალიან ბევრი ბავშვი გადარჩა, გადაურჩა ქუჩას, გადაურჩა ესე თქვა შიმშილე ციკლს. და ისმის კითხვა, რომ როდესაც ბავშვი დაამთავრებს, თქვა საოჯახო ტიპის ბავშვთა სახლში ცხოვრობს ბავშვი, ანუ პატარა სახლში. შემდგომ უკვე სახელმწიფო მასზე ვეღარ ზრუნავს. ანუ ის პროექტი, ა შემდგომი პროექტები, შემდგომი დამოკიდებულება თუ როგორი უნდა იყოს სახელმწიფო ბავშვების მიმართ, ეს უკვე ჯერ არ არსებობს. ამიტომ ჩვენთან მინდა გითხრათ, რომ მე უფე დიმიტრი უნივერსიტეტის უფთის ბავშვის ფონდს. ანუ ძალიან ბევრმა ჩააბარა უცხოეთში, როგორც აღნიშნეთ, ბევრი სწავლობს თბილისის ჯავახიშვილის უნივერსიტეტში. ამიტომ ეს დაფინანსება საიდან უნდა მიიღოს ამ ბავშვებმა? მშობლებს საშუალება არ აქვთ. ამას ისევ გიმნაზია პანსიონი იღებს თავის თავზე. ამიტომ ჩვენ ბოლომდე მივყვებით ბავშვებს. ბოლომდე ვცდილობთ და ვიბრძვით იმისთვის, რომ ისინი ინტეგრირდნენ საზოგადოებაში და გახდნენ ღირსეული ნაწილი ჩვენი საზოგადოების. თავი არიგზნონ დაჭერა. დიახ, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. და შეიძლება ითქვას, რომ ამ ბავშვებს აქვს ძალიან კარგი, ასე ვთქვათ, საზაფხულო დასვენების საშუალება, იმიტომ რომ უცხოეთში მიდიან, ისვენებენ. მე პირადად ვიყავი რამოდენიმეჯერ, ვიყავი საბერძნეთში, ბიჭები ათონის თაზე გადაყვანილი და ასე ვთქვათ, ძალიან კარგი სულიერი გამოცდილებაც მიიღეს. ამიტომ ეს ვფიქრობ, რომ ეს ჩვენი გიმნაზია პანსიონი ძალიან წარმატებულია და ასე ვთქვათ, სამომავლოდ უფრო მეტად დაიხვეწება კიდე, შეიძლება ითქვას, და გაიზრდება ჩვენი ესე ვთქვათ ინტელექტუალური დამოკიდებულება ბავშვებთან. ხო, ერთი კითხვა გამიჩნდა, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ბავშვების სამედიცინო მომსახურება. აი ამ კუთხით ყველაფერს ეპარქია აკეთებს თუ როგორ? დიახ, მინდა აღნიშნო, რომ ძალიან ბევრ ბავშვს ჩაუტარდა უცხოეთში ოპერაცია. საკმაოდ რთული ოპერაცია, რომელსაც საქართველოში ვერ აკეთებენ. და ეს ბავშვები გადაურჩა ესე ვთქვათ სიგნალს.
სიკვდილს გამოვტაცეთ ხელიდან, შეიძლება ასე ვთქვათ. და თუნდაც აი ამ კუთხით რომ შევხედოთ, გიმნაზია პანსიონში შეიძლება ითქვას, რომ 10-15 ბავშვი ასეთი, ვისაც შეუტარდა ასეთი ძიმე და ძალიან ესე ვთქვათ, დიდი თანხა დაუჭდა ეს გიმნაზია პანსიონს, ბავშვები გადაგვერჩინა და ეს ბავშვები დღეს წარმატებულები არიან. ერთი ყავს ანა მგელაძე, რომელსაც თანდაყოლილი ცერებრალური დამბლა ჰქონდა. ბავშვი ჩაუტარდა ძალიან რთული ოპერაცია უცხოეთში და დღეს არის უკვე სრულფასოვანი, ესე ვთქვათ, ჯანსაღი ბავშვი. მამა, ასევე ძალიან საინტერესოა პანსიონში თუ არიან ბავშვები, რომლებიც მაგალითად აი ეპარქიის გარედან არიან, აი მაგალითად სხვა ეპარქიის. რა თქმა უნდა, ძირითადში ასეა. თბილისიდან, გარდაბნიდან, კახეთიდან, რა ვიცი, საქართველოს ყველა კუთხიდან არის ბავშვები, კი? ბატონო, ანუ არ არის მხოლოდ შემოფარგლული. რა თქმა უნდა, არა, იმიტომ რომ ახლა ეკლესია საყოველთაოა. კი ბატონო. ეკლესია არ არის რაღაცა კერძო და ავტონომიური რაღაცა. რომ დომა რამდენად არის აი ეს ვიგულის სხვა რეგიონებთან და კი ბატონო. ანუ ძალიან დიდი მოთხოვნაა, მაგრამ უბრალოდ ესე ვთქვათ, პირველ რიგში მეუფე სწორედ მეუფეს აქვს ეს ესე ვთქვათ მიზანი, რომ მეური ბავშვი არ ცხოვრობდეს ეს ბავშვთა სახლში. რადგანაც ეს მართლაც არ შეიქმნა რაღაც დიდ ინსტიტუციად არ ჩამოყალიბდეს. ასოცი ბავშვი ფიქრობ, რომ ეს უკვე საკმაოდ კარგი რაოდენობა იმისთვის, რომ ბავშვებმა ესე ვთქვათ რაღაც სოციალურად განვითარდნენ. ძალიან დიდი ეპარქია, როგორც უკვე აღნიშნეთ, მამაო, დასაწყისში. საინტერესოა ის ახალი ტაძრები, მაგალითად ბოლო წლებში, რომელიც გაიხსნა. ახალი ტაძრები, ძალიან ბევრი ტაძარი გაიხსნა ჩვენთან. და კიდე შენდება ძალიან ბევრი ტაძარი. მოიხსენება, რომ აჭარაში განსაკუთრებულად, ესე ვთქვათ, განსაკუთრებული მრევლი არსებობს, ამას აღნიშნავს ყველა. იმიტომ რომ ჩვენთან ახალგაზრდა მრევლია და მინდა გითხრათ, რომ სულიერად ძალიან მოწესრიგებული და განვითარებული, იმიტომ რომ განსაკუთრებული სითფოს მატარებელია აჭარა, ამიტომ ეს თავისთავად სარწმუნოებრივ ცხოვრებაშიც აისახება, იმიტომ რომ რელიგიური ბუნება ეს არის, შეიძლება ითქვას, საკუთარ რელიგიური ბუნების საზოგადოება არსებობს ჩვენთან, რომელიც მართლმადიდებლობაში საკმაოდ ესე იგი ღრმად არიან უკვე შესული და განვითარებული, იმიტომ რომ საღვთისმეტყველო ცოდნა ძალიან მაღალია. თუ საღვთისმეტყველო ცოდნა არ იქნება, მაშინ ისმის კითხვა, რომ სარწმუნოებრივად ვერ განვითარდება და იქნება მხოლოდ ზედაპირული განვითარება და როგორც არის ასე ვთქვათ, რაღაც თანამედროვე სოლისთვის დამახასიათებელი, შემდგომ უკვე ხდება ეკლესიიდან გადინება მრევლის. ეს არის სწორედ შედეგი იმისა, რომ რელიგიური ანუ თეოლოგიური ცოდნა არ არსებობს საზოგადოებაში. მამა, აუცილებელია უნდა აღნიშნოთ, რომ აი მართლაც ეს თქვენი ეპარქია არის განსაკუთრებული, იმიტომ რომ მოიხსენება სხვადასხვა გარემოებების გამო და მაინტერესებს ახალგაზრდები აღნიშნეთ, რომ დადიან ტაძარში და ეს არის ძალიან კარგი. მე მაინტერესებს, აი ეხლა არის ტურისტული სეზონი, ბევრი ადამიანი ჩამოდის ბათუმში და ზოგადად აჭარაში და თვითონ ეს ადამიანები, რომლებიც დასასვენებლად ჩამოდიან, რამდენად აქვთ ეკლესიასთან ურთიერთობა? აქვთ ეკლესიასთან ურთიერთობა, ეზიარებიან, კი, ჩამოდიან. არის რაღაც დამოკიდებულება, რომ აი თქვა ზღვაზე რომის ადამიანის არ უნდა ეზიარებოდეს და რაღაც მარხვაში ზღვაზე სიარული არ შეიძლება. ეს მცდარი დამოკიდებულება, იმიტომ რომ ზღვა იმიტომ არსებობს, რომ ეხლა ადამიანმა აქ ჩამოდის, ერთადში მართლა სამკურნალოდ ჩამოდის, იმიტომ რომ ზღვას აქვს ეს თვისებაც. ამიტომ მე დაგითხათ, რომ აი ეს სტერეოტიპი, ეს არასწორი შეხედულება აუცილებლად უნდა ესე ვთქვათ წაიშალოს. და ვფიქრობ, რომ აი ეს უკვე თითქმის აღმოფხვრელია და ძალიან ბევრი ადამიანი, ტურისტი, უცხოელები, რუსები, უკრაინელები დადიან ტაძარში და ეზიარებიან თბილისიდან ჩამოსული ტურისტები. თავისთავად ჩვენ ხელს არ უშლით ამაში, ესენი ეზიარა. ანუ გიმნაზიის რექტორი ძანდები და მეგრელიო გიმნაზიის ხორებაზეც კითხავთ მოსარტების ინტერესზე სწავლის კუთხით. გიმნაზია არის საქართველოს სამოციქულო ეკლესიაში ყველაზე დიდი გიმნაზია, არის ჩვენი გიმნაზია 1500 ბავშვი იქნება უკვე სექტემბერში ჩვენს გიმნაზიაში. მოგეხსენებათ, რომ ბათუმის ანდრია პირველწოდებულის სახელობის სასულიერო გიმნაზია არის ძალიან წარმატებული გიმნაზია და დიდი ხნის. 1999 წელს დეკანოზმა დავით შიოლაშვილმა, მეუფე დიმიტრიმ ჩამოაყალიბა გიმნაზია. მართლაც ურთულეს პერიოდში დაიწყო ბან აი ამ გიმნაზიის ასე ვთქვათ ფუნქციონირება და
დღეს უკვე არის ახალი შენობით გიმნაზია, ადაპტირებული შენობა საკმაოდ და შეიძლება ითქვას, რომ ძალიან დიდი მოთხოვნა 1500 ბავშვია, მეც ვერ მივიღებთ, იმიტომ რომ ავტორიზაციის კომისიამ სწორედ ასე განგვისაზღვრა, რომ 1500 ბავშვი მეტი არ შეიძლება. მამა, ასევე ძალიან საინტერესოა, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებს თუ შეუძლიათ გიმნაზიაში სწავლა. რა თქმა უნდა, ინკლუზია ეს არის ჩვენთვის ესე ვთქვათ პრიორიტეტული, იმიტომ რომ თუ არა ეკლესია, მაშინ აბა ვინ უნდა აიღოს თავზე ეს? მოგეხსენებათ, რომ ეკლესიის ბუნებაც სწორედ აქეთ კენარის მიმართული, რომ საგანგებო საჭიროების მქონე ბავშვებისთვის იყოს გარემო, ადაპტირებული გარემო. და ჩვენთან გიმნაზიაში ძალიან ბევრი ბავშვი, ესე ვთქვათ, რეაბილიტირდა. მე მყავს სასულიერო სემინარიაში სტუდენტი, რომელმაც წელს დაამთავრა, ეს იყო აუტისტური პრობლემით, რომელიც გამოვიდა პრობლემიდან და ის საკმაოდ კარგი და წარმატებული სტუდენტი იყო სასულიერო სემინარის. და გასასვლელს ზემოაჭარასთან დაკავშირებითაც კითხავთ, მამაო. ადგილობრივების ცხოვრებასთან. ზემოაჭარაში მინდა გითხრათ, რომ არის უნივერსიტეტი, ხიჭაურის უნივერსიტეტი, რომელმა ძალიან დიდი როლი და დიდი, ესე ვთქვათ, ჯვარი აიღო და მე უფრო სპირიდონი მოგეხსენებათ, რომ არის ძალიან, ესე ვთქვათ, ესეთი სოლიერი ადამიანი, ძალიან თავდადებული ადამიანი, რომელმაც ძალიან განათლებული პიროვნება, რომელმაც ესე ვთქვათ ძალიან დიდი, ესე ვთქვათ, მისია იკისრა ზემოაჭარაში მოციქულებრივი და მინდა გითხრათ, რომ ხიჭაურის უნივერსიტეტი არის ესე ვთქვათ მოციქულებრივი ფუნქციის უნივერსიტეტი და მოგეხსენებათ, რომ ხიჭაურში არ სწავლობენ მხოლოდ ვთქვათ მაღალი მთიან აჭარაში მცხოვრები ხალხი, იქ ცხოვრობს ცხოვრობს შეიძლება ეთქვა და სწავლობს საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან ჩამოსული სტუდენტები. არის ძალიან კარგი გარემო, უფასო სწავლა, უფასო კვება და ესე ვთქვათ არის ასევე პანსიონები, სადაც უფასოდ ცხოვრობენ სტუდენტები. ძალიან დიდი მადლობა მამაო გადაცემაში მონაწილეობისთვის. ძალიან ვრცელი თემა არის და მართლაც ძალიან ბევრი შეგვიძლია ვისაუბროთ. მოკლედ ვერავიწუნოთ, შეიძლება რომ აი ინდივიდუალურად ვისაუბროთ სხვადასხვა საკითხებზე, რომ მაგრამ მივაწოდეთ მაყურებელს ბევრი ინფორმაცია, პირადად მეც და იამაც ძალიან ბევრი კარგი ინფორმაცია გავიგეთ ეპარქიის შესახებ. კიდევ ერთხელ უკმეც მადლობა მომწერა. დიდი მადლობა მოდა და შევახცანოთ რეკურსს ტელემაყურებელს, რომ ბათუმისა და ლაზელის ეპარქიიდან იყო ჩამოწერილი ჩვენი სტუმარი, მოსული ჩვენი სტუმარი ზოგადად დეკანოზი შიო პანჭაძე. ჩვენ განვაგრძობთ იქ ბასტელმაყურებლებო გადაცემას ამდენიმე წუთში უკვე ახალი თემით, ირაკლი ახალი. რა თქმა უნდა, ახალი თემით, ახალი სტუმრებით აუცილებლად დაგველოდეთ. Thank you.
დაბრუნდით ჩვენ ისევ ეთერში ვართ და ძალიან საინტერესო სტუმრები მოვიწვიეთ ჩემო ძვირფასებო ბათუმელი ორი ძალიან საინტერესო შემოქმედი ბათუმელები მათ ძალიან კარგად იცნობენ და არა მარტო ბათუმელები და მე მინდა პირდაპირ წარდგენაზე გადავიდე ძალიან საინტერესო შემოქმედი ქაბლატონი ინგა გოგუაძე რომელიც წერს ლექსებს ძალიან საინტერესო მუსიკალურ ნომრებს ასრულებს თავის დაწერილს და ჩვენ იმედი გვაქვს რომ გაცემს როლდისას მოგვეცემა საშუალება როგორც პოეზიას ასევე მუსიკალურ ნომრებსაც გავეცნოთ და ძალიან კარგი ქართველი კაცი პირდაპირ ესე წარვადგენ ნიკოლოზ ფუტკარაძე რომელიც არაჩვეულებრივ ლექსებს და მის შემოქმედების ნახვაც და მოსმენაც შევძლებთ აუცილებლად გადაცემის ველობისას. მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ძალიან გვიხარია რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოდით თქვენგან დავიწყოთ, ქავტონო და და თქვენი შემოქმედების შესახებ კითხავთ, რამდენი ხანია რაც ხართ ჩართული შემოქმედებით საქმიანობაში, პოეზია ასევე მუსიკალური საქმიანობა. ქავტონო ინგა, უკაცრავია, როგორც ვიცით, თქვენი მეუღლეც ხელოვნებასთან ძალიან ახლოს არის და ალბათ პირველი შემფასებელი თქვენი პოეზია იქნება ეს თუ მუსიკალური ნომრები, სწორედ თქვენი მეუღლე. დირექტორი მართლა ბრძანებს წახალისების გარეშე თალი ნამდვილად მიერდაწერდა ასევე სიმღერას 4-ერას. იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამ გაუკეთებელი რჩება. ვერდი, აი ამისი პატრიება და ბუნებრივად შემოგმარმა მეუღლემ ბადრი ანდრიაძემ, რომელიც თავად არის კულტუროლოგი, მან კარგად იცის მუსიკის ფილოსოფია, თავის დროზე ასწავლიდა კიდევაც უნივერსიტეტში, სამწუხაროდ ახლა ჩვენ არც ეს არ აქვს ტაბელური სამსახური, მაგრამ გულობით ვამბობ ხოლმე, აი ჩემი ტაბელური იარაღი, გიტარა, სადაც ვახერხებ, რომ ძალიან ბევრი სატრივარი, ადამიანური, არა მხოლოდ ჩვენთვის გარდაქმნათ, არამედ იმათვის, ვისაც სჭირდება სიმღერის გაგონება. კარგი ლექსის მოსმენა, აი კარგი ვთქვი, ვიღა ცუდი პოეტი არა ვარ, ცუდი კომპოზიტორი არა ვარ და რამდენად კარგია, ეს მხოლოდ მსმენელმა უნდა განსაჩეს. ზეღან აღნიშნეთ გერმანიაში ყოფნის პერიოდი, ანუ გამოგიცდიათ და იცით რა არის საბჭობლის მონათრება, ხო? რა თქმა უნდა, ამ ემიგრანტი ადამიანის ცხოვრება. ხომ არ გამოიწვია ამ ყველაფერმა, თუნდაც აი შემოქმედებითი კუთხით, შემდეგ გამოხატულება ამაში ხომ არ ყოლა? იე მარკოს ბძანებს. ყველაფერი ალბათ გერმანიიდან დაიწყო, თუმცა ადამიანი როგორც ეგზიუპერი ამბობს, თავისი ბავშვობიდან მოდის. ყველა ჩვენი ბავშვობა. მაგრამ გარკვეულ ტკივილს, სიხარულს ის აგროვებს, შემდეგ დაწნევს გულში, სულში და მე ან კარგი ღვინო დადგენ, ან კიდე ვინ უწყის. გერმანიაში მე წავედი, რომ ჩემი შვილები გადამერჩინა შიმშილს, სიცივს, ეს ბედი ბევრმა გაიზიარა. მაგრამ იქ ამაზე ფიქრის რო არ არსებობდა. არც შეიძლებოდა ყოფილიყო, მაგრამ ერთი ეშმაკობა ვიხმარე, როცა თავისუფალი დრო მქონდა, თითქმის ყველა საკონცერტო დარბაზს ვსტუმრობდი, მათ შორის კელნის, დუსელდორფის,
ბონის ჩემ ქალაქში, სადაც მე ვცხოვრობდი. საორგანო მუსიკას ხშირად ვუსმენდი, თეატრს. და აი ამან მოახდინა შევსება იმ არანორმალურად დიდი ტკივილისა და იმედგაცრუებებისა, რაც თან ახლდა ადამიანის დედის რუტინულ შრომას. პარალელურად ძალიან ბევრი ამყვადა იქაური ქართველები ჩვენ კულტურულად ცხოვრობდით. მიუხედავად იმისა, სხვისი მოსამსახურეები ვიყავით. მაგრამ ეს ღირსეული შრომა იყო, შრომა დაგვიფასდა, იმიტომ რომ გარკვეულწილად ამით ისარგებლეს ოჯახის წევრებმა. ეხლა საქართველოში ვარ, აღარასოდეს აღარ დაუბრუნდები იქ, სადაც ძალიან მიჭირდა და არც არავის ურჩევ. მე ყველას ვურჩევდი, რომ საქმიანი წინადადებების გამოძახილზე წასულიყვნენ ევროპაში, მსოფლიოს სხვადასხვა. როგორც ვიცით, ამ თემასთან დაკავშირებით ძალიან საინტერესო მუსიკალური ნომერიც გაქვთ, ამას ცოტა მოგვიანებით მიუბრუნდეთ. მე მინდა რომ ბატონი ნიკოლოზი ჩართოთ ჩვენ საუბარში, ძალიან ნიჭიერი ქართველი კაცი, რომელსაც ძალიან სწორი და კარგი შეხედულებები აქვს სხვადასხვა საკითხების მიმართ. ოდი ნიკოლოზი, თქვათ პირველ რიგში ის, რომ შენ დაიწყე წერა 8 წლის ასაკში. პირველ რიგში მაინტერესებს ირაკლი ბოდიშგიხტი. სანამ შევიდოდით უკვე ეთერში, ირაკლი საუნდი ნიკოლოზი საუბრობდა, რომ პოეტი არ ვარ, ესე არ წარმოგიდოთო, ხო? მე მაინტერესებს რა ჩვენს ერთგულ მაყურებელს შენი მოსაზრება სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით, ნიკოლოზი. პოეზია რა მარტო ის არის, რაც წერება. ან რაც კითხულობენ, პოეზია ერთგვარი ცხოვრებაცა. სამყაროაში ადამიანი ხვდება, გზავრობს. იმ სამყაროს მეგობარია და ამ სამყაროს გაუძლო და ამ სამყაროს უერთგულო ბოლომდე ძალიან ძნელი ადგანაც პოეზია არის დაკავშირებული ბევრ სირთულესთან, ბევრ ბარიერთან. თუ მინდა იყო პოეტი, პირველ რიგში შენი თავი კი უნდა აღიარო პოეტს, არამედ სხვამ უნდა გაღიაროს პოეტად და ყოველთვის თავდახელას უნდა შეხვდე იმას, იცის რა სიტყვითაც შეგმოსავენ. ყველას დიდი ნიჭი პოეზიაში, ცხოვრებაში, ყველა საქმეში არის თავდაბლობა. თუ ხარ თავდაბალი, ხარ ღირსეული. კი ბატონო. გადასარევი ბიჭი ხარ. ნამდვილად. მოდი დავიწყოთ. ეს სწორი შეფასება და სწორი ძაფა. აუცილებლად და ბევრ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ სამ ეთერში შემოვიდოდით, ვისაუბრეთ მე და ნიკოლოზმა, მოვასწარით ამეგობრება კიდეც და ნიკოლოზ, მოდი თქვათ, რომ დაუბრუნდეთ საწყის, 8 წლის ასაკიდან დაიწყე. რატო დაიწყე? მოდის დაიწყე. 8 წლის ასაკში. ვიცი რომ მიზეზი იყო ამისი საკმაოდ სერიოზული. კი. 8 წლის ასაკში დაიწყე წერა და პირველი ლექსის დაწერის მიზეზი გახლდათ ის ომინაც 2008 წელს ყველას კარგად მოგხსენება ტრიალებდა სამწუხარო. ეს იყო მოსალ სამაჩაბლო წაგვართვეს, ჩვენთვის ძალიან ტკინმეული და ჩემეც ძალიან გულთან ახლოს განმიცადა ეს ყველაფერი. რამაც ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე და პირველი ლექციც აი ამ თემის ზეგავლენი დაიწერა. ეხებოდა ომს, ეხებოდა სისხლის ხრას, ეხებოდა იმას, როგორ იღბლებოდა ქართველი და ისევე ჩვენ ძმასთან. ას რამაც ასე ვთქვათ, სულიერი გადაბრუნება მოახდინა და ნიკა არ იყო ის, რაც 8 წლამდე იცხოვრა. ახალი ნიკა დაიბადა აი ამ ომის განმავლობაში, რამაც წერა დააწყევი. შემოგევლა, მე შენ მოდი მაშინ პირველი ლექსი მოასმენოთ ჩვენს მაყურებელს. პირველი ლექსი სამწუხაროდ არ მახსოვს, იმიტომ რომ ის ლექსიც გადაიკარგა. და მაშინ ის ლექსი, რომელიც მე წამიკითხე. ანუ ესე გამაოცე. ერეკლე მეფის ანდერძი გზავნილი 21 საუკუნის ახალგაზრდობას. ღმერთო, სულ ერთი წუთი დამაცალე. დაუწერო ანდერძი, შვილიშვილ დანაბარი. მე გინდა სესული ტანი და ნამაცალე, წინაპართ ძვალსისხლიან მიწაში იმაბარე. დრო მეფედ განმაჩინა და ვრჩები ისტორიად. მე არ ვარ ამ წუთასაც ბრძოლიდან გამოსული იცოდე ივანე. ღალატი მგლის ისტორია გუნკერცომ ჩამოგბრჭყალავს დარჩება მარტო სული და ასე მარტო სულად გოლგოთა ცავიარე. თუმცა უფრო სულში მომკლეს არ მიჭის რამე ტანად რამდენჯერ გამყიდეს და ნახანჯლარ ღრმაიარებს. მეფობის მძიმე ჯვარი თვით ვეღარ აეტანად. ოდესაც გადმოხედე გორიდან წერკწანის იმ ლელოს სადაც ჩემი ფესვები გაიზარდა. ფიქრობდი, ლოცვის გარდა აწუყო რაღაც ძალმის ჩემს გულზეც. სესა უკვე უშვებდა ღამის ფარდას, არაგველთ დაეგლიჯათ. სპარსების სადროშენი, სიბერე გადავლახე და დროის მწვანე ჭალებს კვლავ თავი დავახციე მეფეო, რა დროს შენი ბრძოლაო. მომძახოდენ და მაინც გამიყვანეს. სამასი არაგველის ცხედრები შევამჩნიე და სამჯერ გადასახლ პირჯვარში ჩავასახლე იმედი სამებისა. დამგულს შევარჩინე ტკივილი იმ მოდენა რომ გულის ამოთხ სარქველს არ ეყო დასატევად.
და სულში ჩაილაგა. თუმცა დღესაც სამაყომე ბევრი დამჩენია ტკივილი, ცხენებივით, იმედით აილაგმა და ჩემი მოზიარე მხოლოდ ხა გამჩენია გზის პირზე. აბა ჯვართან შევჩერდი დაკანცული, ცრემლებით შევედრე სამშობლოს გადარჩენა, თვალისაც შეეტოპა. ზეცაზე წრაფი ცურვით ფრინველებს დაეწყოთ გუნ-გუნდად გადაფრენა. ღმერთო, დაიფარე ამას გევედრები, ჩემი საქართველო, ჩემი სალოცავი, როგორ მსურჯლოთ, ისე ვათქმევინო, არ დავიწყდათო ბრძოლა საოცარი, როგორც კიდობანი ეშმა მისეული, სისხლსაც ისე დაღვრის, როგორც წმინდა მინოს. ღმერთო, დაიფარე, ღმერთო, გაგვიჩინე, ნოე ღირსეული, ათა სარკმელიდან ტრედია აფრინოს. ნიკოლოს, ძალიან დიდი მადლობა. ნიკოლოს, შენ ხარ ღირსეული ქართველი 14 წლის ასაკში და ნუ როდესაც შენ უკვე წლები მოგემატება, მე დარწმუნებული ვარ, რომ შენგანი. უბრალოდ კარგია, რო თუნდაც სულ დაანებო წერას თავი, ძალიან ღირსეული ქართველი იქნები და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის და ია მინდა აღნიშნო ის, რომ ძალიან ბევრი წამომივიდა ირაკლი. მინდა აღნიშნო ის, რომ ძალიან ბევრი ხანი უნდა გავჩვენოთ. ბევრი ადამიანი წეს და საკმაოდ ასაკით მოზრდილები ნიკასთან შედარებით, მაგრამ ნიკოლოზე არის გულწრფელი, რაც თავარი არ იტყუება და რაც ტკივა მართლა აი ამას ამბობს და ნიკოლოზე ძალიან მაგარი ბიჭი ხარ მართლა. ნიკოლოზე ხან როდესაც კითხულობდი ლექს, გამიჩნდა ესეთი კითხვა, ესეთი ლექსი რომ დაწერო ძალიან ბევრი უნდა იკითხო, ხო? ანუ ისტორიაც უნდა იცოდე და ბევრ საკითხს უნდა შეეხო კიდე. ანუ შენ ასაკში ძალიან ბევრს კითხულობ, ხო? იმიტომ რომ ეს ყველაფერი ჩანს შენს ლექსებში. უნდა ასე ვთქვა, კითხვა პოეზიის წერილობის საკვებია და არა მარტო წერილობის, თითოეული ადამიანის. თუ კითხულობ, ესე იგი გაქვს პრეტენზია იყო მოაზროვნე ადამიანი, რადგანაც ვერ წაიკითხავ წიგნს, თუ მას ვერ გებულობ. თუ აღიქვამ ამ წიგნზე გებულობ, გინდა რომ შემდეგ ეტაპზე გადახვიდე, კითხვის შემდეგ ეტაპზე და უფრო მაღალი საფეხური დახვიდე, მიხვიდე იმას, რასაც განათლება ქვია. ჩემი აზრით აი ეს წიგნის კითხვის ფაქტორი ძალიან აუცილებელია ყოველ შემოქმედისთვის. ნიკოლოს, მეც მინდა რომ აქ ბევრი ლექსი წავიკითხოთ და მოვასწროთ, ამიტომ კიდე ერთი ლექსი ვიცი რომ მომზადებული გახსნა. აი ლექსი რომელიც არის სისხლი. არ ფისიმებივით ცაზე გაგმულიყო. თქვი მისხლები სად? თორე უსახივით იჯდა ის კიდეზე შენი სიყვარული მთვრალი. მერე მზემა მოყო სირაქლემასავით, თეთრი ღუბლებიდან თავი ქარი მიცურავდა ისე მოწყენილი, როგორც სხვის უაფრონავი. ძილათენდებოდა, სხივი იშლებოდა, თოლი დამდნარიყო მთაზე, როგორც ქალცრემლები ისე შემშრალიყო, თრთვილი მოციმციმე ვასე. უცებ მოოქროლა ქარმაქ წანის იცვალს, წელში გადახარა სხივი, წითელ ყაჩოზე ნამიაც ქარიალდა, როგორც გაწყვეტილი მძივი. წითელ წანის ეწევს თვენი ისტორია, ჩვენი ტკივილი და ფიქრი, ვახტანგ დავითიან თამარ ერეკლიან ძველი, უდრეკელი სისხლი, ყვება ისტორიის მწარე მოღვნებას, სიტყვით მოხატული ენა, ვერ ვინ შეგვაშინა, ვერ ვინც ჩაუქრია ჩვენ შეანთებული წმენა. ღმერთო, დაიფარე ჩვენი საქართველო, ტანჯვს და ტკივილი წვრთნილი, ვახტანგ დავითიან თამარ ერეკლიან ძველი, უდრეკელი სისხლი. ნიკოლოს, ხოჩარ. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა ნიკოლოს, მართლაც, ნუ დაღავთქვა აღარ ვიცი მოკლედია და მინდა გადავიდე. მე ძალიან ემოციური ისეთი შემეკვნა და კი ბატონო, ვიცი შეგატყვე, ია ვერასაუბრო. ხო. შეთხოვოთ, რომ ცოტა დიახ, ახლა გადავიდეთ უკვე. ძალიან კარგია პოეზია, მაგრამ ძალიან მაინტერესებს კალოტონი ინგას მუსიკალური ნომერი და რა შემოგთავაზებთ? გას შემდი? არა, გამოყიდე ეგრე. მან დარწმუნებული ვარ უკვე ყველა მაყურებლის გული და გონება დაიპყრო, მაგრამ მესამე აქვს შემი შემოქმედებითი სითამამე და ეს მინდა რომ მუსიკალურად ჩემს მაყურებლებს პატარა ბათუმური სალამო მიაწოდო. სალამი. ამ სიმღერას ქვია შავი ზღვის ტანგო. თვითონ განწყობაც გარემოც ისეთია, რომ ზღვების ტალღის ფონზე არ იქნება ცუდი თუ ამ სიმღერას. დიდი სიამოვნებით. ისმენთ ყურადღებით. Yeah.
ბაბებით შორდები მღელვარე თერფები ხნივი თვერხები შრიალებს ხალხები ნაპირთან შეხები დიდი მადლობა ესეთ განწყობაში მოიტანოთ. უღრმესი მადლობა. ნიკას აქვს პოეტური კრებული მოტანილი და მინდა ვკითხო, სულ რამდენი კრებული გაქვს ნიკა? სულ 3 კრებული. ერთ-ერთი არის ასე ვთქვათ უჭმინესისთვის მისხნა, რადგანაც აი ამ კრებულის ფორმატი იყო. ვაჩვენოთ თან ტელემაყურებელს. დაუსვენებლად მოდი მე ვაჩვენებ ია. ნამდვილი ხის ესე გამოიყურება. ამოტვიფრული და ხის ანათალით დამაგრებული აი აქ და მარაოსავით იშლებოდა. უწმინდეს მივარ თუ საჩუქრად, ხოლო შემდეგ გამიჩნდა იდეა, გამომეცა წიგნი და მისთვის მიმეზო. ეს დიზაინი შენი იყო, როგორც გააკეთე ხის ახალ? სრულ მქონდა ის სიძველის სიძველი შემომენახა და ესეთი იმიტაცია გავაკეთე ხის. კი ბატონო, ძალიან საინტერესო იმიტაცია გამოგივიდა, მინდა გითხრა. და რაც ყველაზე მთავარია, შიგ თავსი აქვს ფანტასტიკური. და ისიც უნდა ვთქვა ია რომ დამპირდა რომ ამ კრებულს მისახსოვრებს აუცილებლად. აუცილებლად. ჩვენი მეგობრობის თავისი ავტოგრაფი თავად. კი ბატონო, აუცილებლად. ჩვენი მეგობრობის ნიშნად. ასევე ქალტონ ინგასაც აქვს თავისი პოეზია. კი, რა თქმა უნდა. და მინდა რომ აუცილებლად ცოტა დრო დაგჭა და კრებული სამწუხაროდ ვერ მომასარი. და არის არა უშავს კომენტარები. მე ახლა ვიტყვი ისე რომ ნიკოსა შემდეგ ნიჭირს. კი, ასე. მეცხენია რომ ლექსი წავიკითხო, მაგრამ მე ისე ვიტყვი რომ ჩემს პოეტურ სითამამის შემოქმედებით ვიმართა და ნიკა ჩემო თანა მე კალმე. მეც ვიტყვი ერთ ქართულ ლექსს. კი ბატონო. ქართულ. გისმენთ ყურად. ლექსი ქვია მურეშა ხარის სიზმარი. მურეშა ხარად მასიზმარი. სიზმარო ღამის ფერმწერო. პაპის უღელი მაკისრე. ზეთ მინუს ჯვარი ეწეროს მეწყვილეთ გულის რჩეული ჩემებრ მოცილი ღარიბად კერასთან დედა გრძნეული თბილი ბუხარი ხარი ხად მეხრე მასიზმრე მართალი მკურნავდეს მისი გაშოლტვა მისი იერით დამრთხალი ტოვებდეს ბრალი და ცოდვა ცხოვრებამ გამატარიგა წავიგდო ხმელი პოტორი შენ დამაპურე ამ რიგად მხინი დამით გოდორით მიწა მასიზმრე ქართული ცხადში ვერ უძღები მზერითა მწვანე ჯეჯილით დართული შიგ მოგოგმანე მწერითა რბილია საბან გობანი ის თავთავზე დარწული ნუ მეურჩები გოგონი ყელ თეთრო გიშერ ჩაწნულო ბალღები გვაყურადებენ პეპლის ფთებს ამოფარულნი ცის სარტყელს ხიდად გადებენ ჩანჩქერნი კლდითა ფაფრულნი ჯამი მასიზმრე სიზმარო გარდასულ ძმათა სუფრაზე მწდემ მათი ხილვით ვიხარო ვამღერო კოკა პირსავსე დამლოცვენ დავილოცები ლოცვამ ხე ღამის დააზროს კაცნი საქმეს ნუ მოვწდებით ჟამი სიზმარში ჟამი ვროს დაი ნიკუშა სულ ეწერებოდი დიდი მადლობა უღმესი მადლობა ხალხო ინგა დიდი მადლობა დიდი მადლობა ისეთი თბილი განწყობით გვაგზავნებთ კიდეც ემას კი ბატონო
ჩვენ დრო ამოიწურა, ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად და კი ბატონო. და ძალიან ბევრი გულშემატკივარი გაუჩნდა იმედი შემატა თქვენი თაყვანისმცემლების რიცხვს და ასე რომ ძალიან საინტერესო იყო ჩემთვისაც და იასთვისაც და იმედი მაქვს რომ ჩვენი მაყურებლებისთვისაც. ბატონი ნიკოლოზ ფუტკარაძე გახდა ჩვენი სტუმარი და ასევე ქალბატონი ინგა გოგუაძე. უმეც მადლობა. ჩვენ შევდებით ჩვენ ჩვენ კი გავამძლოთ გადაცემა რამდენიმე წუთში დაბრუნდებით ახალი თემით ახალი სტუმრებით არ გადავთოთ დაგვეძებთ დაბრუნდით ჩვენ ისევ ეთერში ვართ ია და საკმაოდ საინტერესო თემით ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას რა თქმა უნდა ირაკლი ის მხატვრული დამუშავების ოსტატი ძალიან საინტერესო პიროვნება შემოგვერთა მე ამოვიკითხავ მის წოდებებს ირაკლი საქართველოს სახალხო ოსტატი საქართველოს მხატვართა კავშირის წევრი ორგზის სახალხო პრემიის ლაურეატი ღირსების ორდენის დამსახურებული მოღვაწე ბატონი ქემალ თურმანიძე მოგესალმებით ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის თქვენი შემოქმედება უამრავ ნამუშევარს მოიცავს. თქვენ ვიცით რომ ეს არის ძალიან ძალიან მცირე ნაწილი, რაც აქ არის წარმოდგენილი, თუმცა კადრების ნახვის საშუალება ეკრება ჩვენს ერთგულ მაყურებელს. ეს არის ხის მხატვრული დამუშავების ოსტატის მიერ შექმნილი, ასევე ბოჩალო ხო სახელოსნო. კი, დიახ, სახელოსნო. ამ კადრების ნახვის საშუალება ჩვენ ერთგულ მაყურებელს აუცილებლად ეკრება, თუმცა მანამდე შეიძლება რომ ვისაუბროთ წარმოადგინოთ კიდევაც ეს ნაწილი ნამუშევრების რაც გვაქვს და თქვენ შემოქმედება რომ და რამდენი წელია რაც დაიწყო მე საერთოდ მუშაობ ბავშვობიდან შეიძლება ითქვას იმიტომ რომ შენახედი მაგ იმ დროინდელი სახატავე შრომები 6 მე 7 კლასის შრომის გაკვეთილებს და დამზადებული ნამუშევრები მაგრამ როგორც აქტიურად რასაც ოქვია ხეზეკვეთილობა 80-იანი წლებიდან 91 წლიდან და დღემდე 91-დან დღემდე კი ბატონო, აი ძალიან უცხო არის ეს ნამუშევრები, იმიტომ რომ აი უცხოს გულისხმობ, რომ აი არც არ შემთხვევა პირადად ბევრი ნაკეთობა მინახავს მეც და იასაც, მაგრამ აი მართლა მსგავსი ეს დიზაინი თქვენი არის, თუ თქვენ საერთოდ მუშაობთ კიდე დიზაინერები, რომელიც საერთოდ კი არის მე ნაკეთობები მაქვს ბევრი დამზადებული, მაგალითად სასმისების კარადა, სადაც განთავსებულია ქართული სასმისები, მათ შორის 25-მდე საავტორო ნამუშევრები რომ რასაც ხო აი მაგალითად მაგდანს აი ამას ეს არის ძალიან საინტერესო ნაყურებელი ვერც წარმოიდგენს ერთი შეხედვით მაგრამ აი ეს ძრებად არის ამაში ის ხო დაახლოებით ჩადის 9 ლიტრი კი ბატონო კი და აი ამიტომ ვამბობ ჩვენ ერთ სადღეგრძელოს საუბრობთ ჩვენის ერთი სამშობლოს გმირების სადღეგრძელოს ყველა სადღეგრძელოს თავის სასწაულს აი უყურებ რომ აი ამას აქვს სამი გამოყენება მაგრამ შენ თუ იცი რაში არის საქმე და არ ვიცი მე არ ესე იგი სამივე დაკავშირებულია ერთმანეთთან და ისმევა სამი ფერი ზღვინა როგორც ავტორმა აღვიცა შემდეგ ეს ფერი ირევა ერთმანეთში და ესე მიერთო ჩვენი ჩვენების ასმის რო დალე ზიარჭურჭული პრინციპით გადადის ერთი მეორეში და ღირს გასინჯვა მინდა გასინჯვა აგი კიდე სასმისი ვახტანგური ერთ ხეშია გამოკვეთილი მთლიანად ჯაჭვი გადაბმის გარეშე არის შემთხვევები, როდესაც ვახტანგურს ვამენ, ზოგი მაღალია ვერ წდება. ერთი შორს არის, კიდე ვერ წდება, აი ხელითი. ერთი ჩქარას ვამს, ხელი დარჩენილია და მეორე ხელოდება როდის დალიოსო და აი ამითი რო დალევენ უკვე მოხდილე და მერე მხოლოდ გადაკოცინენ ერთმანეთს. აი ესე როგორ ტრადიციულად ეს ვახტანგური. მე გამიჩნდა ერთი აი მაგალითად როდესაც ხო არის ეს ტრადიცია, რომ აი ოჯახს არ განსაკუთრებული სასმისი და როდესაც თუმარი დალევს, შემდეგ უკვე ჩუქნიან ამას და აი ესე როდესაც ორის დალევის შემთხვევაში, ესე იგი ოჯახს დაკოცინებს აქცია. მეც კისერზე ჩამოკიდოს. დამლებს და გაატანოს საჭმელს. ოღონდაც, იქნებ ჩვენთვისაც კარგია რომ გავყიდით, კი. ყველა ოჯახში უნდა იყოს ესეთი განსხვავებული. აი კომერციულადაც ძალიან გამართულია. აი კიდე, კი, აი კიდე სასმისი აკუნის ფეხის სიმბოლოზე აქ ჩასხამ. აი აქიდან კიდე პატარის სადღეგრძელო დაიდო. ორი ჭიქის ტევადობით არის აგი. მაგრამ საკმაოდ რთულია ალბათ ამ დალევა. არა, აქიდან გამოდის, აქიდან გამოდის, აქიდან გამოდის. და ეს კიდე სულხე არის. ყველა ხე არის განსხვავებული ჯიშის. აი აი აქ ბზისგანა დამზადებული. აი ეს ციფელა. აი ურთხელა ძალიან ძვირფასი ხე არის, ურთხე წითელი ხე. ეს კიდე კაკლის ფესოდან მიწის ფესვიდან აღებს. აი უძროწაც ხალხი სადღეგრძელოს მომ დადგენათ მიწის ფესვიდან ამოღებული. აი ეს ყველაფერი მიბმული არაფერი არა. ერთი მასიური ხიდანა გამოკვეთილია გიჯურის გამოსახულება. მაგრამ ყველაფრის გასინჯვის შემდეგ, ნუ არ ვიცი. მომცანდით ადგილზე გაგასინჯინეთ ყველაფერს. კარგად ხედა ჩვენი ერთგულიდანა მაყურებელი ირაკლი რომ ძალიან ისეთი ნამუშევარია, თვითონ დეტალი არის, საკმაოდ ძიფის ხენა დამუშავებული და ძალიან ბევრი ორნამენტია. აი დეკორატიული თეფში ჯურების გამოსახულებით კიდე. ეს
სასმისი არ გეგონოთ ეს რამდენი წლის ნამუშევარია ეს არის 25 წლის წინ უკან გავაკეთე აქ ესაც დეკორატული თეფში ამდენ სასმისებს ხილი რაღაცა კი ჭირდება რომ დავალაგოთ აი თუ არის ინტერესი მაგალითად უცხოეთიდან ბევრი ადამიანი ჩამოდის დასასვენებლად ტურისტები მოდიან და თუ არის ინტერესი ნაკეთობების მიმართ გეტყვით ახლა ერთად ნაკეთობების მიმართ ინტერესი არის მაგრამ უფრო მეტი ინტერესია მე ჩემთან მაქვს ეთნოგრაფიული კუთხეები მოწყობილი 3800 ექსპონატისგან შექმნილი მაქვს უკვე ფაქტურად ხალხური რეწვისა და ყოფის ჯერ მუზეუმი არქიო მაგრამ ცოტა ხანში დაერქმევა კლასიფიცირებული ცალ-ცალკე ქოხებად წარმოდგენილი ფოლკლორული სიმღერებით გაფორმებული ყველა დარგი შრომითი საქმიანობის მიხედვით არის ხალხური რეწვა ოფა ცხოვრება და დარგი არა დარჩენილი რომ მე აი კარ მქონდეს სრულველი რაცა თქვია ათობით არა ასობით ათასობით სრულველი მაგრამ ცოტაოდენი ადგილის სივიწროვის გამო ამ ხალხს ვერ ვღებულობ ბევრი ტურისტულმა ჯგუფებმა თბილისიდან ატარეკეს ადგილობრივი ძალიან ბევრი მაგრამ მქონდა შეთავაზება მაგალითად ადგილობრივი გამოიყოს სპეციალურად ადგილი ამისთვის და მართლაც უნიკალური ნიმუშებია აი ამის შესრულებას მართლაც ძალიან დიდი ოსტატობა ჭირდება ძალიან დიდი მონდომება ჭირდება უდეს შრომა ჭირდება და ამ ყველაფერს ალბათ ჭირდება უფრო მეტი დაფასება 3000 კვადრატული მეტრი მიწა შენობის ერთად გადმომცეს აი ამ მუზეუმის გაფართოებისათვის. ერთ წელიცაც ვერ მოასწარი, გადავადება გამეკეთეთ, კიდე ვეღარ მოვდავამთავრე, კიდე გადავადება გამეკეთეთ და მომავალი ამ დროისთვის უცოდ ჩამოგზანდებით. სახელოსნოში კი არ ვიქნები ჩემთან. დიდ უზარმაზარ ტერიტორიაზე თქვენც და ყველა დამთვალიერებელ ნახავთ აი ამ ყველაფერს მე რაც მოგიყევით და ადგილზე თუ მოგზანდებით, აი ყველაფერს მონაყვარს გაჩვენებთ მე თვალთვალ. ფოლკლორის სიმღერის თანხლებით ეს ყველაფერი მაქვს აქედან სადღაც 3800-ზე მეტი ნუმიზმატიკას თუ ჩავთვლით ფულის კოლექცია მაქვს კიდევ ის ალბათ 4000-5000-ამდე ავა ძალიან ბევრი მაქვს გაკეთებული ექსპონატები შეგროვებული შესყიდული მთელი 32 წლის განმავლობაში ძალიან საინტერესოა და დარწმუნებული ვარ განსაკუთრებით თუ ჩვენთვის რა თქმა უნდა ქართველებთვის არის საინტერესო მაგრამ განსაკუთრებით დაინტერესებს იმ ტურისტებს ვინც ჩამოდიან საქართველოში იმიტომ რომ ეს ის კულტურა აუცილებლად უნდა გაიცნოს მსოფლიო და გავიტანოთ საზღვარგარეთ რომ ვაჩვენოთ თუ რა შეგვიძლია ჩვენ ქართველებს არც რეკლამას არ ვაკეთებ არც წერა არ მაქვს ჩემთან გაკეთებული ქუჩაში შემთხვევით ვინმე თუ მოვიდა ვინმე თუ ვინმეს უთხრა და ხან უკრაინაში ეუბნები ერთმანეთ საფრანგეთიდანაც იყო ბათუმში რო ჩახვალე ეს ობიექტი დაათვალიერო ვინმე თუ კარზე მომადგება იმ შემთხვევაში უხსნით რომ კარის არ მაქვს აღებული რომ ვერც ქუჩა დაიტევთ ვერც ეზო იმდენი მსურველი არის დღესობებითაც და აქედან ეს სულ ახლოს დრამატული თეატრიდან 100 მეტრში და შეგიძლიათ მოგზანდეთ ეს ყველაფერი თქვენი თვალით ნახოთ. ვინც ვერ ჩამოგზანდება თუნდაც ამ სეზონზე და მე დარწმუნებული ვარ რომ უამრავ ადამიანს დააინტერესებს, თუმცა არ იცოდა აქამდე. როგორ ნახოთ, თუნდაც ინტერნეტის საშუალებით, სად ნახოს ადამიანმა ეს ფოტოები? მაქვს საიტი კარგად. ნუ უკვე მეოთხე წელიწადია. თუ რეკლამაში არ გამოვიბა, გეტყვით. არ გამოვა რეკლამაში. www.akwani.gr ეგ არის ჩემი საიტი. კი, და 4 ენაზე ყველაფერი არის დაახლოებით 1800-მდე ფოტო, ვიდეო კოლაჟები, სატელევიზიო გადაცემები და ასე და ასე შემდეგ ყველაფერი ინფორმაცია. ჩემი გადაცემას დაიკავებს ალბათ კარგი და მეც მინდა დიდი მადლობა გითხრათ პიროვნებებს, რომლებმაც ჩემს შესახებ ეს ინფორმაცია მიაწოდეს საზოგადოებას. იყვნენ რამოდენიმე ტელევიზია და აღარ დავასახედებ, მაგრამ ასე დაწერდებით ბევრს საიტის ვერ ვათქმევინა და ამ შემოქმედების მარტო გადაღება იყო და რასაც ვაი თქვენ რომ დაწერდებით მითხარი სტუმრები ჩამოსულე ეს პირველი შემთხვევაა ჩემთვის რომ ასე ხალხ საიტით შემეკითხეთ და მე თხოვე და აგავ თქვენ ისეთ საქმეს აკეთებთ რომ რა თქმა უნდა უნდა იცოდეს ძალიან ბევრმა ადამიანმა იმიტომ რომ თითოეული ნიმუში არის თაობებისთვის ეს ყველაფერი ჩება თაობებს და რა თქმა უნდა ჩვენთვის ძალიან საამაყოა თქვენი ყველა საქმე მე მინდა კითხოთ აი რადგან ამ შემთხვევაში სასმისები გვაქვს წარმოდგენილი როგორ გაგიჩნდათ იდეა რომ თუნდაც ეს სერიები გაგეკეთებინათ ყველა საგზელოს თავისი გამორჩეული სასმისი აქვს და რაც ყველაზე მთავარია თქვენი ხელწერა ეტყობა ყველაფერს ორი სასმისი რო გავაკეთე მერე სადღეგრძელო ეს ხვამობ აი დედმამიშვილების სადღეგრძელო მშვიდების სადღეგრძელო სამამულოში დაღუპულების სადღეგრძელო ხო იყო ამდაგვარად და მე ვიფიქრე ეს საქართველოს სადღეგრძელოს გადმოვიტანი უკვე საქართველოს ჩვენი გმირების სადღეგრძელოში რა შეეფეთებ დავუშვათ ფარი და ხმალი მერე უძროწასული ხალხისა მიწის მიწიერი ქვემოთ აი
ის გავაგეთ კაკლის ფესვისგან, სასმისი სამება, სამი სახით და ჩემი ფანტაზიის ნაყოფია, თქვენ მომწენდებით, ნახეთ რომ ისეთები რაღაც სხვაგან განმეორებული არის, ყანცი და ფიალა და ეს ყველგან ტრადიციულად თუმცა მაგენი ცოტა ალბათ თქვენ აგემოვნებთ თქვენი გარდა სიმართლე გითხრათ ერთი ორი სასმისი ისეთი რომ ჯერ არ ჩასმულა არც ერთი წვეთი შიგნით და თქვენ რომ მომძანდებით, მაშინ ჩავასხამ თვითონ ჭიკაცა დავდოთ. თუ ამას სიმბოლურად. კი, რა თქმა უნდა სიმბოლურად. ასევე მინდა კითხოთ მუშაობის პროცესზე. როდესაც მხატვარი ხატავს, შეიძლება ფუნჯით ძალიან პროვისით პრაქტიკულია შეიძლება ვთქვათ, რომ მუშაობის პროცესზე ხეზე მუშაობა, მაინც ესეთი, როგორ იმორჩილებთ ესე, რომ ესეთი გამოდის ეს ყველაფერი. აა, ერთი ჯაჭვი უნდა აღნიშნოთ, რომ ძურთას მოკლებლებო, ეს არის გადაბმის გარეშე შესრულებული და აი ამ სწორედ აი ამის თქმა მინდა ირაკლი, თუნდაც აი რამდენიმე ნამუშევარია ისეთი, რომელიც არის ერთი მთლიანი ხისგან გაკეთებული. ხატოვარმა შეიძლება დახატოს და თუ არ მოეწონება ის მეორე საკეთობით გადაფაროს რაღაცა, მაგრამ აქ თუ ერთი როლი გაგიფუჭდა მერე იქი ხე ჩაწეპება და რაღაცა ცოტა რთულია და მე რაღაცა ნაკეთობას ვაკეთებ, იშვიათად რომ თავიდან ბოლომდე დავხატო და ისე გავაკეთო. თან მუშაობის პროცესში მიჩვენებს თუ რა უნდა ვაკეთო. ახლა აქ აწამოღებული მე მაქვს დეკორატიული პანოები საქართველოს თემაზე შექმნილი. ჩვენი კოლხური ცივილიზაციასთან დაკავშირებით დეკორატიული პანოები მაქვს, რელიგიურ თემასთან დაკავშირებით კიდე როგორც ციხესიმაგრეები და რო დავიწყებ უკვე თავიდან ბოლომდე დავხატო, კი თან მიუყვები და თან ხატავ. და თუ გაფუჭდა იმ გაფუჭებულსაც ჩემებურად გავაკეთე და რაღაც გამაკეთე. რო არ შეეტყოს და რაღაცა სხვა ფორმა ეცემ. სადიდი სერვიზი მაქვს გაკეთებული კიდევ 36 თავისგან შედგება, მოჩუქურთმებული თავისი სუპერმიქსერით ახე იმის ყველაფერი აბსოლუტურად. არა ჩვენ თუ გეკნება შემოგვიარეთ ამას ყველაფერს. უმეტეს მადლობა დაბატიჟებისთვის და უმეტეს მადლობა რომ მოგზავნით ჩვენთან გადაცემაში და მაყურებელს ახლოს ვაჩვენეთ თქვენი ნამუშევრები ძალიან ძირე ნაწილი და აქვე შევახსენებ მაყურებელს თქვენს ვებგვერდს, შეგიძლიათ შეხვდეთ aquani.gg და უფრო დათვლილებით ნახოთ ბატონ ჯემალის ნამუშევრები. ქემალის ნამუშევრები. მე აი მართლა აღფრთოვანებული ვარ ირაკლი და არ შემიძლია რომ ძალიან ბევრი კომპლიმენტი არ ვთქრა, მაგრამ ეს იმიტომ რომ წეგან როდესაც სამ შემოვიდოდი სტუდიაში ისეთი რუდუნებით მელაპარაკებოდა აი თუნდაც აი ამ დაწესებულებაზე რომ ეს თავად გააკეთა, თავად შექმნა. საოცარი ფოტოები ამის ნახო საშუალება ექნება ჩვენს ერთ ტელემაყურებელს და აი იმდენად დიდი სიყვარული იგრძნობა იმ საქმეში რომელსაც აკეთებს წლების განმავლობაში რომ ამას რა თქმა უნდა თაობების დაგიფასებენ და ჩვენც უკვე ერთ-ერთი გულშემატკივრების სახით ჩვენც ყავართ ბატონო კიმელი. უმეტეს მადლობა გემშვიდობები, ძალიან საინტერესო იყო თქვენთან შეხვედრა, თქვენი გაცნობა და იმედი მაქვს რომ მაყურებელსაც ძალიან მოეწონა ჩვენი გადაცემის ეს ბლოკი. ახლა კი ა ჩვენს ეთერში სიუჟეტის დროა, ჩვენი კორესპონდენტი გონიოში სასტუმრო მგზავრებში იმყოფებოდა, ნახოთ ლიკა მაჩანელის სიუჟეტი. ძალიან მაინტერესებს ახალი სასტუმრო, რომელიც კონიეში გახსნილი, როგორი მომსახურება აქვს, მოგეთქვათ ნახოთ ჩვენი შუადღემშვიდობისა. მე ვესტუმრე სასტუმრო მგზავრებს, რომელიც არის გონიოში. ჩემთან ერთად იმყოფება ქსელის მენეჯერი ნინო გრიგალაშვილი. ნინო, გამარჯობა, კეთილი იყო შემი ფეხი თქვენ სასტუმროში. შენობა გარედან ძალიან მომწონს. მაინტერესებს შიგნით რა ხდება, იმედია დამათვალიერებინებ, ხომ? გახლავთ სასტუმროების ქსელი მგზავრების ერთ-ერთი სასტუმრო, მგზავრები გონიოში. წამოგწენთ. წავიდეთ. სასტუმროში არის 40 ნომერი, როგორც ლუქსის, ასევე სტანდარტული ტიპის ოთახები. გვაქვს ასევე ეკონომ კლასის ნომრები, სადაც ფასები იწყება 80 ლარიდან. გამარჯობა. მაინტერესებს, რამდენად დატვირთულია
სასტუმრო ამ ეტაპზე. მოგახსენებთ, რომ ამ წუთისთვის ჩვენთან სასტუმროში მრავალი ქვეყნის წარმომადგენლები არიან, ასევე თბილისის სამფაოსტუმრები ჩამოსულდა საქართველოს სხვადასხვა რეგიონებიდან. არიან სტუმრები, ესე იგი უკრაინიდან, რუსეთიდან, პოლონეთიდან, საქართველოს კიდე სტუმარი ყავს დიდი ბრიტანეთიდან. სტაფის მხრივ ყველაფერი გოქს არაჩვეულებრივად, იმიტომ რომ ჩვენ მაქსიმუმს ვაკეთებთ ჩვენი სტუმრების კონფერენციებს. ამ ეტაპისთვის გვაქვს მხოლოდ ორი ნომერი თავისუფალი, ერთი სტანდარტული და ერთი ლუქსი. თუ შეიძლება მოგვეცით გასაღები და ვათვალიერებინებთ ჩვენ სტუმრებს. კი ბატონო, მინავე და ეს მოცისტები ზოგადად. ნომერი, რომელსაც აქვს ცალკე საძინებელი, მისაღები ოთახი, სამზარეულო კუთხე, მაცივით ელექტროჩაიდანით, ასევე ყველა საჭირო ჭურჭელით. რა თქმა უნდა, ყველა ნომერს აქვს თავისი სააბაზანო ოთახი, ყველა საჭირო სააბაზანო ინვენტარით. ნებისმიერი ტიპის ოთახსაც ასევე აივნები. ამ ოთახში შესაძლებელია 4 ადამიანის მოთავსებაც. ეს გახლავთ სტანდარტული ტიპის ნომერი, აქაც რა თქმა უნდა არის აივანი, სამზარეულო კუთხე და სააბაზანო ოთახი. აქ შესაძლებელია 3 ადამიანის მოთავსება და ოჯახის პატარა წევრები, ბავშვები 10 წლამდე ჩვენ სასტუმროში არის უფას. აი რა დაუჭირდა თქვენს მომხმარებელს ამ ნომრის ახლა? ნამ ეს ნომერი დაუჭირდებათ 165 ლარი, ამ ფასში შედის შეზლონგები, ქოლგა და კიდე ჩვენებები, რომელიც იმართება ზანდების პლიაჟზე. სართულზე აქვს ტერასები, საიდანაც ჩანს მგზავრების პლაჟი. ჩანს ჩვენი ფრენბურთის მოედანი, ეზოს ბარი. ასევე ჩვენ თავაზობთ ჩვენს აბსონებლებს ნავით დაბყავს ზღვაში და ხეზაობენ. ძალიან დიდი დაინტერესება აქვს როგორც ქართველი, ასევე უცხოელი აბსონებლების მხრიდან. დამსვენებლებისთვის. ასევე რესტორანში ფუნქციონირებს მენიუ და შეუძლია დამსვენებელს დაუბრუნდეს. მენიუს მიხედვით შეუკვეთა როგორც სხვა ნებისმიერ რესტორანში. გიორგისთან გადავალ კითხვით, გიორგი, როგორ ტიპის მენიუს თავაზობთ ჩვენს სტუმრებს? რესტორანში გვაქვს ორი ტიპის მენიუ, ეს არის ქართული და ევროპული მენიუ. ანუ სტუმრების უმეტესი წილი ესე რომ ვთქვათ, ირჩევს მაინც ქართულ მენიუს, იმიტომ რომ ტრადიციული კერძების უფრო პოპულარულია მათთვის და სინჯავენ ახალ გემოს და უნდათ რომ სხვა სამზარეულოს კულტურას გაეცნო. გიორგი, უცხოელ სტუმრებს რომელი კერძი მოსწონთ განსაკუთრებულად? განსაკუთრებულად უცხოელ სტუმრებს მოწონთ ხაჭაპური და ესევე ყველა ქართული კერძი, რომელიც ჩვენს მენიუ შეტანილი გვაქვს. ისინი პრიორიტეტს ჩვენი უცხოელი სტუმრები პრიორიტეტს ანიჭებენ მაინც ქართულ სამზარეულოს და სინჯავენ ყველა ქართულ კერძს, რომელიც მენიუში გვაქვს. ასევე რესტორან მგზავრებში გვაქვს ბარი, სადაც შეგვილია დაახლოებით 22 სახის კოქტეილი მოამზადოთ. ესევე გვაქვს შეიკები, ცივი, საზაფხულო, ესევე გვაქვს
სხვადასხვა გამაგრილებელი უალკოჰოლო კოქტეილები. ასევე ჩვენს ბარს აქვს ტერასა 36 ადამიანზე გათვლილი, სადაც შეუძლია სტუმრებს მიირთვან საუზმე, საუზმობენ და სადაც არის შესანიშნავი ზღვის ხედი. ასევე ჩვენი რესტორნის მენიუ გათვლილია ჩვეულებრივ ალაკარტ სერვიზზე, ჩვეულებრივად ყველა სტუმარს შეუძლია სამჯერადი კვების გარდა შეუკვეთონ მენიუდან და მიიღონ არჩეულებრივ გემრიელი კერძები რესტორნის მენიუში. ირაკლი, რა შესთავაზებ ჩვენ სტუმრებს? აუ, და ეს ჩემს ძლიერ შემოგთავაზოთ გამაგრილებელი კოქტეილი, პინაკოლა და რომელიცადება რომით. და არჩეულებრივ შეესაბამება დღევანდელ ცხელ აურას, რომელიც გარეთ არის. გიორგი, სანამ ირაკლი პინაკოლა და მოგვიმზადებს, ანუ როგორ მზადდება ეს კოქტეილი, რომ გითხრა? პინაკოლა და მზადდება ორი სახის თეთრი რომისგან, ესენია მალიბუ და თეთრი ბაკარდი ჩვეულებრივი. ასევე ცოტა ქოქოსის კრემს უმატებთ ანანასის წვენს, ამ ყველაფერს დაახლოებით 40 სამის გამომბაში ვაშეიკებთ და ვათავსებთ კოქტეილის ჭიქაში. საინტერესოა, როგორი იქნება. მაინტერესებს საათებში ღია ცის ქვეშ მიმდინარეობს ხოლმე კინოჩვენებები. ჩვენი პატარა დამსვენებლებით იმართება მულტფილმების ჩვენება. აქტიურად არა და გულშემატკივრობდნენ ფეხბურთის მატჩებსაც აქედან ჩვენი დამსვენებლები და დიდ ეკრანზე არის ხოლმე სხვადასხვა გაზარდობი შოუების ჩვენება. ჩვენთან არის პატარა ნიკუშა. ნიკუშა, ხშირად უყურებ ხოლმე მულტფილმებს? კი. აი, რომელი მულტფილმი გიყვარს ყველაზე მეტად? ფეხბურთი და იქ რაღაც ძალებს იყენებენ ბენიშეჯი მარაშებს და ეგ მიყვარს ძალიან. სასტუმროების ქსელი მგზავრები უკვე 2007 წლიდან არის ბაზარზე. ჩვენ არერთი სასტუმრო გვაქვს, გვაქვს სასტუმროები ბაკურიანში, თბილისი ცენტრალში, ბათუმში და გონიოში. ჩვენ სამსვენებელს, ვისაც სურს ჩვენი სასტუმროების შესახებ სრული ინფორმაციის მოპოვება, შეუძლიათ იხილოთ საიტზე gzavrebi.g და ასევე ჩვენს Facebook გვერდებზე შეუძლიათ აქტიურად მოიძიონ ინფორმაცია. ეს არის სასტუმროების ქსელი მგზავრები. დიდი მადლობა მინდა გადაუხადოთ ჩვენს ერთგულ დამსვენებლებს. მიუხედავად იმისა, რომ პირველი სეზონია მგზავრები გონიოსთვის და ეხლა გაიხსნა სასტუმრო, მაინც ძალიან დიდი დატვირთვით მუშაობს, რაც იმას ნიშნავს, რომ ბაზარზე უკვე იცნობს ხალხი სასტუმროების ქსელი მგზავრებს და უკვე ჩვენი ერთგული დამსვენებლები გვყავს. ნინო, წარმატებებს გისურვებთ და ბევრ დამსვენებელს. სასიამოვნო უნდა იყოს თქვენთან გატარებული რამდენიმე საათი. მოხესი, მადლობა. მადლობა. ჩვენ დავბრუნდით ჩემო ძვირფასებო, მოგესალმებით, ვინც ახლახან შემოგვერთდით. განაგზავნეთ გადაცემას ჩემო ძირფასებო, მე რა თქმა უნდა ვორდები ირაკლი
და მინდა წარმოვიდგინო უკვე ჩვენი შემდეგი სტუმრები, ქართული ტრადიციული გალობის და სიმღერის ანსამბლი ფერისცვალება. ანსამბლის ხელმძღვანელი ედუარდ გორგილაძე, მოგესალმებით ედუარდ და ანსამბლის წევრი მიხეილ გაბაიძე. ბატონო მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მინდა პირველ რიგში კითხოთ ანსამბლის დაარსების შესახებ, რამდენი ხანია რაც არსებობს ფერისცვალება და როგორ დაიწყო ზოგადად თქვენი ეს როგორ შეიქმნა? მოგესალმებით, მადლობა პირველ რიგში ერთსულოვნებას მოწვევისთვის ამ დიდებული პროექტისთვის და აი ანსამბლს რაც შეეხება, ჩვენ დაახლოებით 2005-2006 წლიდან რამოდენიმე 5-6 ვაჟისგან ჩევიკრიბეთ და ჩვენი შეკრების მიზეზი მხოლოდ მეგობრობა არ იყო. მან განაპირობა ქართული ტრადიციული სიმღერისა და გალობის სიყვარულის ერთობამ და მადლობა ღმერთს, რომ მოგცა ძალა იმისა, რომ მოგვეკიდა და შევჭიდებოდით ამ ურთულეს საქმეს, რასაც ქართული სიმღერა და გალობა ქვია. მაგრამ ყველაზე შთამბეჭდავი ის არის და ჩემთვის სასიხარულოდ, რომ ერთ ტაძარში ერთი სულიერი მოძღვარი ყავს, მამა ბასილი. აი ერთ ტაძარში აღვიზარდეთ ყველანი და სასწაული ის არის, რომ ამდენმა ნიჭიერმა ადამიანმა მართლაც ერთ მრევლში მოვიხარშეთ რა ერთი მამა ბასილის ლოცვა კურთხევით. და ძალიან მნიშვნელოვანია ესიც ედუარდ, უნდა აღნიშნოთ, რომ აი ამ ყველაფრის შეკრასა ძალიან დიდი ძალისხმევა ჭირდება, ერთ გუნდად ჩამოყალიბება ძალიან დიდი ძალისხმევა ჭირდება. ურთულესი იყო რა თქმა უნდა ამ საქმის მოჭიდება ესე, მაგრამ მადლობა იმ ხალხს კიდე, ჩვენ მეგობრობთ ფოლკლორის ცენტრთან, ბატონ მალხაზერქვანიძესთან, აი შუღლიაშვილთან მეგობრობთ, მეგობრობთ კიდე თამაზ გაბისონიასთან და იმათგან სწავლობთ რაღაც ისეთ რეკომენდაციებს, რომ უმკლავდებით ერთი სიტყვით. მინდა მიხეილის ჩავრთოთ ჩვენ საუბარში. ჩვენ ვახსენეთ თქვენი მეგობრობა და ფაქტურად ერთ ტაძარში გაიზარდეთ მართლა და ეს ყველაფერი საქმეთ აქციეთ და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან კარგი. და მიხეილ, ესეთ გამოთქმა არსებობს, თუ გვერდით გომი არ გიყვარს, ესე იგი ვერ იმღერებ, ხო? და გარედანაც ეთყობა, ეცით სვენელი აუცილებლად ამჩნევს, როდესაც რაიმე არის ყალბი. მაგრამ თქვენს ნამღერში ყველაფერი არის მართალი, იმიტომ რომ გიყვართ ერთმანეთი, ხართ ერთმანეთის მეგობრები, ყავთ ერთი სულიერი მოძღვარი და ეს აორმაგებს, ესე ვთქვათ, мотиваციას და თქვენი შესრულების ხარისხს, ხო? ეს რა თქმა უნდა, მადლობა თქვენ დაგავიწყავთ, დიდი მადლობა დაინტერესდით ჩვენი ჩვენი საფრთხით და რა თქმა უნდა თქვენ მართალი ძალიან, მაგრამ ეს მარტო ჩვენ ან ჩვენი გუნდი არ განაპირობებს, ეს არის თვითონ ქართული ტრადიციული მუსიკა არის ამ ყოველთვის და ამ ნაშრომებს თვითონ ტრადიციული მუსიკა ის მინდა თქვა, რა თქმა უნდა ჩვენი ერთობა განაპირობა ჩვენმა სიყვარულმა, ჩვენ ეკლესიაში ერთად ვუმო და ახლა ფაქტისა მარტივადაც არ არის როგორც ედუარდმა თქვა, მეც ედუარდის ზემინდა ორი სიტყვა თქვა, რომ ფაქტურად მან შემოხდება ჩვენ თქვა ამ ტრადიციული მუსიკის გაშენება. უცებად მადლობა მინდა გადავიხატო იმისთვის, რომ ჩვენ ტაძრის წინამძღოლი ისე ძალიან მნიშვნელოვანია. გერდით გვიზგას და ფაქტურად ყველა ჩვენს ისე თქვა ახირებას, თუ ისე ხალოშის ახირებას, გერდით გვიზგას და სული ჩამპიონია როგორც ჩვენი გუნდის, შემდეგ როგორც ანსამბლის და ყველა ისეთი წამოწყების ინიციატორი არის თვითონ. ზაინტერესო რეპერტუარი. რეპერტუარი ძირითადად როგორც ვარ მოთქვა, დაიწყეთ ჩვენ ქართული ტრადიციული საგამომავლო შესწავლა და პარალელურად ჩვენ აი დაახლოებით 2 წელია რაც მოკიდეთ ქართულ სიმღერას. ძირითადად გვინდა რომ კუთხური აი ჩვენი აჭარული სიმღერების ნიმუშები აღვადგინოთ და ვცდილობთ აი ამ კუთხით რომ რაღაც რეპერტუარი გავაფართოვოთ. დაყურებელი მოისმეს თქვენს ორ სიმღერას ჩვენი საუბრის ბოლოს, ბიჭებით შემოგვიერთდებიან რა თქმა უნდა და მინდა კითხოთ აი ალბომის შესახებ, ხომ არ გვაქვს დისკი ჩაწერილი, იმიტომ რომ ეს არის აუცილებელი, როდესაც თუმარი მოდის ან სადმე კონცერტზე გადის შემსრულებელი. ეხლა ხანს დავიწყეთ აი ალბომს და ალბათ სავისტო ბარათი ერთია. ეხლა ხანს დავიწყეთ, ხო და ალბათ ჩვენ გქონდა შარშენ დაგვისტოში ძალიან კარგი კონცერტი. სამიობასთან და მამდავითის სტატუს დაულეთაგულთან ერთად, რომელიც არის ჩვენი პირველი ისეთი აი მასშტაბური კონცერტი შეიძლება ითქვას, სადაც ჩვენს რეპერტუარს წარმოადგენდა ძირითადად აჭარული სიმღერები და აი ჩვენ სახელები შემოწვალა ისინი ბატონ ანდრე კომაშვილი სადაც როცა ქონდა ჩვენ და როცა მოგვიჩნდა მას თქვა რომ სასურველია და აუცილებელი წინდო თქვენ მოგვიდო პირველ რიგში მიხედავს აჭარულ ფორმულს. ანუ ძველი ნიმუშების მოძიება საიდან ხდება საერთოდ? აუდიო ჩანაწერები არსებობს ფოლკლორის ცენტრში მოგვაწოდა
აი კაპანა ოთარ კაპანაძემ მოგვაწოდა რამოდენიმე ვერსია. მე არის კიდე ძირითადად არის ანოტოკრებულებიც, მაგრამ პატარა შენიშვნები არის და უფრო რეკომენდაციებს ვიღებთ იმათ. აი ეს მუშაობა ჩვენ რო აბსოლუტურად მინდა რომ ექსპედიციები გავაკეთოთ. ასე ვთქვი, მაგრამ კი აჭარაში იმ დროს ძალიან მუშაობა. ასევე ძალიან საინტერესოა, ეხლა არის ტურისტული სეზონი, ხედავ ძალიან ბევრ საზღვარგარეთიდან ჩამობზანებულ ტურისტს, ჩამოსულ ადამიანს, რომელიც ისვენებს სვაზე. და რამდენად არიან ეს ადამიანები დაინტერესებული, რომ აი ჩვენი კულტურა ახლოს გაიცნონ და თუ ხდება მაგალითად იგივე მუსიკალური კუთხით შეთავაზება ამ ადამიანების მიმართ, რომ აი ჩვენ გვაქვს ესე ტრადიცია, ჩვენ გვაქვს ესეთი მაღალი ხარისხის მუსიკა და რამდენად თუნდაც ახალმოები თუ იმართება, რომელშიც ისე მე გეტყვითებ ძალიან კარგ ფარს, ძალიან მომდომებულები არიან, მინდა გითხრათ, უცებს სწავლობენ. აი მინდა ვთქვა ერთი სამწუხარო ფაქტი კიდევაც, იმიტომ რომ იმდენ მავხაზე თქვენზე ხშირად არის ამერიკაში, მაგრამ თვითონ ამერიკელებიც ჩამოდიან, სწავლობენ და ისე უცებ ითვისებენ რეპერტუარს. ერთ კვირაში შეისწავლეს დაახლოებით 20-30 სიმღერა და ხშირად უთქვია ხოლმე მავხაზე, რომ აი გული მწყდებაო, რომ მალე არ დადგეს ის დრო, რომ ქართველებმა ჩავიდეთ და იმათგან ვისწავლოთ ნიმუშები, რაღაც იმათგან ისეთი ძველი ნიმუშებიო და ჩვენ უფრო უნდა გამოცოცხლდეთ და პატარებს უნდა გადავცეთ. აი ლოგიკურად მივედით უკვე ახალ თაობასთან და ალბათ არის ტაძარში თქვენზე პატარა მრევლი, რომელიც კარგად ღერიან და ხომ არ გიცდიათ, რომ ხომ არ გიცდიათ, რომ აი ვთქვათ იმათგანაც ჩვენ უნდა დაახლოებით ასე პროექტი გვაქვს წელიწად ნახევარში, დავიწყოთ პატარა ბავშვები აღზრდა სადა კილოები ალობა სიმღერით და მე უფრო გავართულებ დავამშვენებ, იმიტომ რომ დღესდღეობით არის ტენდენცია უფრო ბავშვის აღზრდა მიდის ინგლისური ევროპული სიმღერებით. ძალიან კარგია კლასიკური მუსიკაც, ძალიან კარგია ჯაზიც, მაგრამ მოდი ჯერ მშობლიური ავაჟღეროთ რა, ჩავნერგოთ უნდა ისევ ჩვენ, თორე ბატონო. ამიტომ ბრძოლები ისევ დასაწყისში ამბობდი და იმაშინო გამიშზე კითხვა, თუმცა ამ შემთხვევაში ახლა დავსვა კითხვას, თავიდან მეგობრებით არ დაიწყო, თუმცა შემდეგ უკვე დამეგობრდით კიდევაც და ერთი დიდი ოჯახის გახდით. მაგრამ როგორ ხდება ხოლმე ირაკლი ხელოვანი ადამიანების შემთხვევაში შემდეგ უკვე მეჯვარეები, ნაციონალურ ბაშს გადაიზარდა ჩვენი მეგობრობა. ასევე ძალიან საინტერესოა, რამდენი ადამიანი ხართ? 14 ადამიანი. ძალიან რთულია ამ ადამიანის შეკრება, იმიტომ რომ ყველას ალბათ გაგვქენი სამსახური, ყველას გაგვქენი საქმე და 14 ადამიანის შეკრება რეპეტიციაზე არც თუ ისე ადვილი საქმე მიგულია. და როგორია ხოლმე რეპეტიციები? ხშირად აი ნამდვილად ვერ გვეწყობა ხოლმე, იმიტომ რომ ზოგისად მუშაობს, მართლაც კარგად აღნიშნეთ თქვენ, მაგრამ სიყვარული აი მაინც დიდი რამე, იმიტომ რომ იმდენად მომდომებული და ხელა ენთუზიაზმია, რომ ამ ყველაფრის პრობლემებს და იმას გვერდზევდეთ ხოლმე და ერთად ვაშავთ ფიჭებს და რეპეტიციებით ვცდილობთ რომ აი საღამოს სამშაბათს შევხვდეთ ჩავაწერეთ და ვიქნებით აი თავარი მიზეზი მე თვითონ არის გადაერეთ ეს ისე რომ ჩვენ ვიბანდობთ ის მაგრამ საერთოდ არ გვეწინები და ვცდილობთ რომ დაგაშვილოთ და ეს გამაერთიანებელი ირგვინი ნამდვილად არის. რომან ეს ალბათ გამოჩნდება, იმიტომ რომ როგორც ეს ის ენთუზიაზმი. დიდი საფერი არ ქეთებოდა მე ფარი და ჩვენ ასე დიდი საფერი ქეთებდები. ზუსტად დიდი და საფერი და საფერი. მაგრამ ენთუზიაზმი აი ეს დონეზე ჩვენ შეიძლება და ვიცი ეს საფერი მე და ვიცი ეს. ეს სხვა სხვა სამსახურები ეს მაგრამ აი ეს საზოგადოება ეს სტანდარტი და შემდეგ აი ცივილიზაციულ ეს ეგვარ მინდა კითხოთ ეს და შემოთავაზებთ ის როგორი მუსიკალური ნამარი უნდა გაჟღერდეს დღეს? შემოთავაზებთ ორ აჭარულ ნიმუშს, ეს არის შრომის სიმღერა ელესა აჭარული და არის კომპლეტური მაყრული. ძალიან საინტერესოა და მე მგონი დრო აირაკლი რომ ანსამბლის სხვა წევრებიც გავაცნოთ ჩვენს ერთ კულტურ მაყურებელს და ხოლოს ბიჭებო გთხოვთ მოგზანდით და შევთავაზოთ მაყურებელს მუსიკალური ნომერი. პირველი რომელი სიმღერა იქნება ესაც? პირველი იქნება შრომის სიმღერა ელესა აჭარული. აბა ელესაო! ელესა! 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 ელესა!
ძალიან კარგი მუსიკალური ნომერი, ძალიან კარგი მუსიკალური ნომერი ასამ ფერიცვალებს. როგორც ვერ გაუშვებ ირაკლი კიდევ ერთი სიმღერა. აუცილებლად, იმიტომ რომ დაპირებული ორი მუსიკალური ნომერი თავშივე ახსენეთ ჩვენია. ასე რომ უკვე მეორე მუსიკალური ნომრის შესრულება შეგვიძლია. ჩვენც ავდგეთ ფერზე აუცილებლად და უნდა დამეთანხმო რომ ზიან აჭარაში აჭარულ კილოკავზე შესრულებით სიმღერას არაფერი არ შეძლებს. ორი უნიკალური აჭარული ფოლკლორის ძალიან კარგი ნიმუში მომისმინე ძირფასო ტელემაყურებლებო და სწორედ აი ამ სტუმრებთან ერთად უნდა დაამშვიდებოთ ირაკლი დღევანდელი ჩვენი ეთერის დრო ძირფასო ტელემაყურებლებო ამოიწურა ჩვენ ერთმანეთს უკვე ხვალ ორის ნახევარზე ნაცნობ დროში ვხვდებით. უნებრივია ჩვენი შუადღე ირაკლი არის მრავალფეროვანი თემები დაწერილი ტრადიციას რა თქმა უნდა არ ვარგობ და ბევრ საინტერესო სტუმარს შევხვდებით კიდევ.
კი ბატონო, დაიწყეთ შუადღეელსულონებაზე, ხვალ ისევ ორის ნახევარზე შევხვდებით ერთმანეთს და ისევ მზიანი ბათუმიდან გვექნება რა თქმა უნდა გადაცემა და ძალიან ბევრი საინტერესო ადამიანი გელოდებათ. ხვალ ორის ნახევარამდე გემშვიდობთ. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად ნახვამდის. გადაცემა შუადღის პარტნიორია რესტორანი სანრემო. გადაცემის მხარდამჭერია რესტორანი საზანდარი. მისამართი გორგილაძის 78 ან დემეტრე თავდადებულის 83-ა. აგრეთვე ეწვიეთ საზანდარს კვარიეთში, ქობულეთში და ურეკში.